Parda aset istorie, ძალიან ბევრია და მრავლად არის და პოზიტიური ამბებით კი ბრუნდებით სტუდიაში, კარგი ცვლილებები შევიდა. Მსხვერპლთადაცვის სამართლებრივ მექანიზმში და უფრო დეტალურად უკვე ბატონ გიორგი ისაუბრებს, რას ეხება ეს ცვლილებები, ბატონ გიორგი. Მოგესალმებით, პირველ რიგში მადლობას გადაგიხდით მოწვევისთვის და ამ თემით დაინტერესებისთვის, ვინაიდან მნიშვნელოვანია ერთისმხრივ სახელმწიფომ დახვეწოს ის მექანიზმები, რაც ჩვენ ოჯახში და ქალთა მიმართ ძალადობის წინააღმდეგ ბრძოლის მიზნით გაგვაჩინა და მეორე მხრივ მნიშვნელოვანია საზოგადოების სწორი და დროული ინფორმირება იმ სერვისებზე, იმ მექანიზმებზე, რაც ჩვენ გვაქვს. Რას გულისხმობს ცვლილება? ცვლილებამდე მცირე წინარე ისტორიას გეტყვით ზოგადად, როგორ დაინერგა ჩვენ სისტემაში ელექტრონული ზედამხედველობა, როგორც ერთ-ერთი კარგი ეფექტიანი მექანიზმი. Imisa rom ჩვენ დროული პრევენცია მოვახდინოთ უფრო მძიმე ლეტალური შედეგის. Შემაკავებელი ორდერი, რომელიც როგორც ცით უკვე წლებია ჩვენ როგორც ერთ-ერთი პრევენციის მექანიზმი არსებობს, 2020 წლიდან გაეროს ქალთა ორგანიზაციის მხარდაჭერითა და დახმარებით შინაგან საქმეთა სამინისტროს სისტემაში დაინერგა ელექტრონული ზედამხედველობის სისტემა. ელექტრონული ზედამხედველობის გამოყენება ხდება შემაკავებელი ორდერის მოქმედების ვადით მის პარალელურად. Თუმცა ერთ-ერთი მნიშვნელოვანი საკითხი, რაც ასე ვთქვათ, ყოველთვის ნებისმიერ პლატფორმას ვიყენებთ იმისთვის, რომ გავაჟღეროთ, არის ის, რომ ელექტრონული ზედამხედველობის დაწესებას იმასთან ერთად, რა ქულები უნდა დაგროვდეს, აუცილებელია დაზარალებულის თანხმობა. Ეს არის კანონის იმპერატიული მოთხოვნა იმისთვის, რომ დაზარალებულს, როდესაც შეეთავაზება პოლიციის უფლებამოსილი პირის მიერ სათანადო სამართლებრივი საფუძვლების არსებობის შემთხვევაში, მან უნდა თანხმობა განაცხადოს მოძალადისთვის ელექტრონული ზედამხედველობის დაწესებაზე. Ეს საუბარია აი სტუდიაში გვაქვს მაყურებლისთვის უფრო გასაგები რომ იყოს ელექტრონული ზედამხედველობის მეთოდი არის ელექტრონული სამაჯური რომელიც უმაგრდება მოძალადეს ხელზე ხო ხელზე ან ქვედა კიდურზე მსხვერპლს აქვს მოწყობილობა ერთ-ერთი მეორე კი მოძალადეს ხო ესე იგი რომ აგიხსნათ პირველ რიგში მადლობა მოწვევისათვის მივესალმები ტელემაყურებელს მინდა გითხრათ რომ შინაგან საქმეთა სამინისტროსათვის და 112-ისათვის ერთ-ერთი უმთავრესი პრიორიტეტი არის ოჯახური ძალადობის პრევენცია და სწორედ ამ მიზნით საერთაშორისო პრაქტიკის შესწავლის საფუძველზე ჩვენ დავნერგეთ ახალი ინოვაციური პროექტი, როგორც ბატონმა გიორგიმ აღნიშნა 2020 წლიდან 112-ის ბაზაზე ფუნქციონირებს ელექტრონული მონიტორინგის ცენტრი, რაც გულისხმობს შემდეგს. წინსწრებად თუ კი დადგება დღის წესრიგში ელექტრონული მონიტორინგის გამოყენების საკითხი, განისაზღვრება აკრძალული და ეგრეთ წოდებული ბუფერული ზონები. სადაც ეკრძალება მოძალადეს მიახლოვება და რა თქმა უნდა შესვლა. ამ შემთხვევაში ეს მისამართები შეიძლება იყოს მსხვერპლის საცხოვრებელი ადგილი, მისი სამუშაო ადგილი. Თუ გავიდა ამ ზონიდან მსხვერპლი. Ამ ნახეთ საწყისი ეტაპი პირველ რიგში რომ წარმოვიდგინოთ, როგორც აღვნიშნეთ, ელექტრონული სამაჯური ფიქსირდება მოძალადეზე, ქვედა კიდურზე ძირითადად. მას გადავცემთ ამ ტიპის მოწყობილობას, შავი ფერის მოწყობილობა გადაეცემა მოძალადეს, რომელიც მუდმივად თან უნდა იქონიოს და ასევე თეთრი ფერის მოწყობილობა გადაეცემა მსხვერპლს. შესაბამისად, თუ კი ოფიცერი აფიქსირებს, რომ მოძალადე უახლოვდება აკრძალულ ზონას, პირველ რიგში აკრძალულ ზონას, ამ შემთხვევაში ოფიცერი უკავშირდება მოძალადეს და სთხოვს, რომ დატოვოს ეს აკრძალული ზონა, მაგრამ წარმოვიდგინოთ სიტუაცია, შესაძლოა იყოს შემთხვევითი შეხვედრის რისკიც. აქედან გამომდინარე, თუ კი შემთხვევითი შეხვედრის რისკი გვაქვს, ან მოძალადე არ გვეთანხმება ჩვენ, ამ შემთხვევაში რა თქმა უნდა მარცხრიდის ოფიცერი და ზედამხედველი ოფიცერი უკავშირდებიან ასევე აუცილებლად მსხვერპლს, რომ თავი აარიდოს ამ არეალს, რომ არ მოხდეს სანდო. საინტერესოა, რამდენ ხანს უნდა ეკეთოს მოძალადეს ეს მოწყობილობა, რა ახნის ვადაში მას შემდეგ, რაც დატოვებს უნდა საპატიმროს. შემაკავებელი ორდერის მოქმედების ვადით, ერთი თვის ვადით ხდება გამოყენება. მე ისიც მინდა აღვნიშნო, რომ მას შემდეგ, რაც პოლიცია გამოიყენებს ელექტრონულ მონიტორინგს 24 საათის ვადაში, სასამართლომ უნდა დააკანონოს ელექტრონული მონიტორინგის გამოყენების კონკრეტული შემთხვევა. ეს არის ბევრად მეტად დაცულობა და დაცვა მსხვერპლისა, ვიდრე აქამდე იყო
შემაკავებელი ორდერი, რომელიც არ იყო ხელშესახები, რომელიც არ იყო არც თუ ისე საიმედო იყო ბევრი მსხვერპლისთვის. Ცვლილებები რა შემდგომარეობს, ბატონო გიორგი? დიახ, რაც შეეხება ცვლილებებს, ორეთ როგორც ბატონო გიორგი მაღლიშნა, 2020 წლის შემდგომ ჩვენ გვქონდა გარკვეული პრაქტიკული გამოცდილება დაგვიგროვდა იმასთან დაკავშირებით, რომ რა ტიპის ტენდენციები იკვეთებოდა ელექტრონული სამაჯურის დაწესებაში და ჩვენ ამ გამოცდილების და დაგროვილი პრაქტიკული, ასე ვთქვათ, ანალიზის საფუძველზე მივედით იმ დასკვნამდე, რომ გადაგვემუშავებინა ის ქულათა სისტემა, რაც მანამდე არსებობდა შემაკავებელი ორდერის გამოცემის დროს. მარტივად რომ წარმოვიდგინოთ და გასაგები რომ იყოს საზოგადოებისთვის, მსხვერპლი, როდესაც მიმართავს პოლიცია სავარაუდო ძალადობასთან დაკავშირებით და დღისის რიგში დგება შემაკავებელი ორდერის შევსების ან გამოცემის საკითხი, მსხვერპლს ესმევა გარკვეული კითხვები, რომელსაც მინიჭებული აქვს კონკრეტული ქულები. ჩვენ ამ ცვლილების შედეგად მანამდე თუ აუცილებელი იყო 15 ქულათა ზევით იმისთვის, რათა პოლიციას გაჩენოდა სამართლებრივი საფუძველი იმისა, რომ შეეთავაზებინა ელექტრონული ზედამხედველობა, დღეს ეს 15 ქულა დავწიეთ 10 ქულამდე და გარდა ამისა მნიშვნელოვანი ცვლილება, რაც განხორციელდა და ეს იყო საერთაშორისო ექსპერტთა ჯგუფის რეკომენდაციები, რომლებიც ჩვენ გაეროს ქალთა ორგანიზაციის მხარდაჭერით დაქირავებული ყავდა და მათ ძალიან კარგი რეკომენდაციები მოგცეს, მანამდე არსებული სამდონიანი რისკის სისტემა, დაბალი, საშუალო და მაღალი, აღარ არსებობს და დღეს არის რისკი და მაღალი რისკი. ეს გრადაცია უკვე პოლიციას აძლევს იმის საშუალებას, რომ უფრო ეფექტიანად და ბევრ შემთხვევაში მოხდეს ელექტრონული სამაჯურის შეთავაზება. თუმცა, როგორც დასაწყისში აღნიშნე, მთავარი იმპერატიული მოთხოვნა კანონის რაც არის ის, რომ იმ შემთხვევაში თუ პოლიციას გაუჩნდება სამართლებრივი საფუძველი და უფლებამოსილება, ვალდებულება იმისა, რომ შეეთავაზოს დაზარალებულს, დაზარალებულის თანხმობა იმისთვის, რომ ჩვენ ეს ღონისძიება განვახორციელოთ და სასამართლოს მიმართოთ დასამტკიცებლად ელექტრონული ზედამხედველობის, დაზარალებულის თანხმობა არის აუცილებელი. ამიტომ ჩვენ ამ კუთხით ყოველთვის ნებისმიერ, ასე ვთქვათ, კამპანიების დროს, სამუშაო შეხვედრების დროს ვიყენებთ აქტიურად, რათა საზოგადოებამდე მივიტანოთ, რომ ეს არის მათი დაცვის ერთ-ერთი კარგი მექანიზმი და ინსტრუმენტი, რაც უნდა გაჩნდეს. ეშინიათ ხოლმე დაზარალებულებს და ძალადობის მსხვერპლს თხოვნით მიმართვა, შესაბამისი ორგანოებში დარეკვა, აქვე შეგვიძლია ამოვანათ თუ შეიძლება ეკრანზე ცხელი ხაზის ნომრები 112-ზე და 116-06-ზე შეუძლიათ მათ დარეკვა. თუ შეიძლება ვთქვათ ოჯახის სხვა წევრის ან მეზობლის მიმართვიანობის საფუძველზე დადგეს მოძალადის პასუხისმგებლობის საკითხი. რა თქმა უნდა, ანუ ჩვენ ხშირად გვაქვს შემთხვევები, როდესაც პირობითად მეზობელი ან ოჯახის სხვა წევრი არის ინიციატორი შეტყობინების სხვადასხვა ძალადობის ფონებთან დაკავშირებით. ამის საფუძველზე, როდესაც არ ამსხვერპლია, არამედ სხვა პირია ინიციატორი, ჩვენ შეგვიძლია შემაკავებელი ორდერის პროცედურები დავიწყოთ, თუმცა კიდევ ერთხელ აღვნიშნავ, რომ მსხვერპლის თანამშრომლობა ელექტრონული ზედამხედველობის დაწესებასთან არის იმპერატიული მოთხოვნა. ეს არ არის მხოლოდ ჩვენთან, ეს არის საერთაშორისო სტანდარტი, ვინაიდან, როგორც ბატონმა გიორგიმ ტექნიკურად აღნიშნა, რომ ერთი მოწყობილობა გადაეცემა დაზარალებულს, ის არის ვალდებული, ანუ ეფექტიანად რომ იმუშაოს, მას უნდა ქონდეს სურვილი, რათა მოახდინოს მისი, ასე ვთქვათ, დატენვა, ანუ თან უნდა ატაროს, ვინაიდან ის თუ თანამშრომლობას და თანხმობას არ გამოთქვავს, ფაქტიურად აზრს კარგავს ამის ორგანიზაციის განხორციელებას. არის ეთიკური დამოკიდებულება. შეფათაშორის ეს დავამატებთ, ჩვენს ნებართვით ხშირად ელექტრონული მონიტორინგის გამოყენება იმიტომ ვერ ხერხდება, რომ დაზარალებული აცხადებს უარს, იმიტომ რომ ეს მოწყობილობა მას შეუქმნის დამატებით დისკომფორტს. მაგრამ ეს არის აპრობირებული პრაქტიკა და ხშირად გვეკითხებიან, ხომ არ არის შესაძლებლობა, რომ მობილური აპლიკაციის ფორმით იყოს? არის, რა თქმა უნდა, შესაძლებლობა, მაგრამ არაეფექტურია. იქიდან გამომდინარე, რომ ცალკე მოწყობილობა უნდა იყოს, რომ მაქსიმალური ყურადღება იყოს ამ მოწყობილობასთან მიმართულებით. რაც ტექნოლოგია, ეს ტექნოლოგია დაინერგა მაგთან ყველაფერთან მიმართებით, რამდენად გაიზარდა მოთხოვნა, რომ უშუალოდ მსხვერპლმა დართოს სამართალდამცავს ნება, რომ გამოიყენოთ უშუალოდ ეგ ტექნიკა. იცით, მომართვიანობა, რა თქმა უნდა, გაზრდილია და ბატონ გიორგი მოგახსენებთ უფრო დეტალურად, მაგრამ მე ჩემის მხრივ შემიძლია გითხრათ, ტექნიკურად ჩვენ ჰქონდა მხოლოდ ერთი შემთხვევა 2023 წლის თებერვალში, როდესაც მოძალადემ გადაწყვიტა ამ სამაჯურის დაზიანება და მოხსნა და სხვათაშორის ისიც უნდა აღინიშნოს, რომ ძალიან ოპერატიულად მოხდა მისი დაკავება. ასე რომ სისტემა ნამდვილად ამართლებს, ნამდვილად ეფექტურია და ჩვენ მობილიზებულები ვართ, რომ მაქსიმალურად ავკვეთოთ რეციდივი ოჯახური ძალადობის თვალსაზრისით. ახლა შეგვიძლია ერთი მხრივ მოუწოდოთ მაყურებელს, ვინც შესაძლოა განიცდიდეს
ძალადობას ოჯახში, რომ ამ სქემ მოცემულობას მიმართონ თუნდაც და არ შეეშინეთ იმის, რომ აი ხშირად არის ხოლმე, რომ არ მიმართავ სამართალდამცველებს, რადგან ეშინიათ, რომ აი გამოვაციხინან და მაინც იგივეს გააკეთეს. ანუ ეს არის ერთგვარი პრევენციული მექანიზმი. სანდრო, ერთსაც დავამატებ, თუ შეიძლება, ამ ხრივ ძალიან კარგი ინსტრუმენტი აქვს 112-ს, განახლებული მობილური აპლიკაცია 112 ჯორჯია, რომლის ფარგლებშიც ნებისმიერ მსხვერპლს შეუძლია არამარტო სატელეფონო ხაზით დაგვიკავშირდეს, არამედ ჩატი იქონიოს ოპერატორთან, თუ ვერ ახერხებს დარეკვას, ან სოსღილაკი გამოიყენოს და მყისიერად მოგვაწოდოს ინფორმაცია. ხანდახან ასეთი ცხდება, რომ მაღლა ვერ ახერხებს დახმარების თხოვნას. ანუ გიორგი, სტატისტიკა ახსენა სანდრომ, საინტერესოა როგორია სტატისტიკა? სტატისტიკას რაც შეეხება ზოგადად შემაკავებელი ორდერების გამოცემის სტატისტიკა და მათ შორის მომართვიანობა ბოლო წლებია უკვე ინარჩუნებს მაღალ ნიშნულს. ეს რა თქმა უნდა დაკავშირებულია იმ სხვადასხვა არაერთ ღონისძიებას და აქტივობასთან, რასაც სახელმწიფო შინაგან საქმეთა სამინისტრო ვახორციელებთ. ჩვენ ყოველწლიურად ვატარებთ არაერთ კამპანიას, ჩავდივართ რეგიონებში, ხვდებით მოსახლეობას. რეგიონებში უფრო დიდია ეს პრობლემა. რეგიონებიდან უფრო ხშირად არის, როდესაც შეტყობინება პოლიციამდე არ მოდის, იმიტომ რომ გარკვეული შეხედულების და სუბკულტურული ასე ვთქვათ აზრების გამო ცდილობენ თემში მოგვარდეს ეს პრობლემა, რაც რა თქმა უნდა არ არის გამოსავალი და ყველა ასეთი შემთხვევა პოლიციამდე უნდა მოვიდეს, იმიტომ რომ ჩვენ ზუსტად როდესაც ბატონი გიორგი პრიორიტეტულობაზე საუბრობდა ამ თემის, ოჯახში და ქალთა მიმართ ძალადობა არის ერთის ხვი პრიორიტეტი და რა თქმა უნდა მთავარი, რაც გვაქვს ჩვენ მსხვერპლზე ორიენტირებულ მიდგომას და გარემოს თავაზობთ, ვით ჩვენ მოგმართავს, იმიტომ რომ სახელმწიფოს გააჩნია სერვისები და შინაგან საქმეთა სამინისტროსთან ერთად მთელი რიგი უწყებები, ასე ვთქვათ, ერთ-ერთად მობილიზებული იმაზე, რომ მსხვერპლი როდესაც მოგმართავს ჩვენ, მოახდინოთ მისი დაცვა. რაც შეეხება სტატისტიკაზე დავასრულებ, 10,000-ობით შემაკავებელი ორდერი გამოიცემა ბოლო წლების განმავლობაში, ნუ 8,000, 9,000, 10,000. ზუსტადაც ელექტრონული სამაჯურისთან დაკავშირებით ეს ცვლილებები, რაც განხორციელდა, მოტივაცია ეგ იყო, რომ ელექტრონული სამაჯურის მაჩვენებელიც გაზრდილიყო და ტექნიკურად ჩვენ მოგცემოდა იმის შესაძლებლობა, რომ უფრო მეტ შემთხვევაში შეგვეთავაზებინა დაზარალებულისთვის და ეხლა პირველი მაისიდან ამოქმედდა გუშინდელი მონაცემებით, ფაქტიურად შეგვიძლია ვთქვათ, რომ დღეზე ერთი გამოიცემა. ანუ ძალიან მაღალი სტატისტიკა, რაც პოზიტიურია და კონტროლის მექანიზმი. მაგრამ მაშინ, როდესაც მანამდე სულ ჯამში 44 იყო გამოცემული. ამას რა თქმა უნდა თან ახლავს ის ციფრები, როდესაც გქონდა სამართლებრივი საფუძველი შევთავაზეთ და უარი თქვა. ამ ბოლო 8 დღეშიც იყო სამწუხაროდ შემთხვევები, როდესაც დაზარალებულებმა გარკვეული სუბიექტური მიზეზების გამო ამაზე განხილვა შორსწაგვიყვას უარი განაცხადეს. თუმცა ფაქტია, რომ ამ 8 დღის დაკვირვებით, ეხლა ეს არ არის დიდი ციფრი, თუმცა ჩვენ როდესაც გავა გარკვეული პერიოდი 6 თუ 1 წელი, რა თქმა უნდა, ამ ტენდენციებს სისტემატურად სწავლობთ და ეს საკითხი ზოგადად ოჯახში და ქალთა მიმართ ბრძოლის პრევენციული მექანიზმების დახვეწა არ არის ერთი დღის საკითხი, ანუ ყოველ სამშო კიდევ ძალიან დიდი მადლობა, წარმატებები ამ კარგ საქმეში. გიორგი არსაშვილი და გიორგი ოსაძე იყვნენ ჩვენი სტუმრები. ინუცა გისმენთ ახლა.